ფონდგული საქართველოსათვის მიერ სამტრედიაში გამოგზავნილი ჰუმანიტარული ტვირთის ერთი ნაწილი მიათე საბავშვო ბაღს გადაეცა. ავეჯითა და აქსესუარებით შენობის ფოიე და მართველის კაბინეტი მოეწყო. რაც შეეხება სათამაშოებსა და ინვენტარს, მაღალი ხარისხის ნივთები ყველა ჯგუფზე გადანაწილდა. ვინაიდან ბაღში ერთიდან ორწლამდე ასაკის აღსაზრდელები ირიცხებიან, ბაღის ჯგუფში სპეციალურად აღნიშნულ ასაკზე გათვლილი საწოლები შეიტანეს. ქველმოქმედი სამტრედიელების მამუკა თოდრიასა და მაია ქორიძის კეთილი ნების შედეგად სამტრედიის სხვა ბაღების მსგავსად მიათე ბაღში მშვიდი და კომფორტული გარემო შეიქმნა. შიდა ინტერიერის დასათვალიერებლად ბაღს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, ქალბატონები ხათუნა ახობაძე, ნატალია მანჯგალაძე, ნანა იმნაძე, ია ბერძული და ლიზა კრავეიშვილი ესტუმნენ, რომელთაც ჯგუფები ბაღის მართველმა ქეთევან შანშიაშვილმა დაათვალიერებინა. სამტრედიაში მხოლოდ ერთადერთი მიათე ბაღი ბაღია, სადაც არის ესეთი პატარა ბავშვები ყავთ, ორ წლამდე, ერთიდან ორ წლამდე ბავშვები არის არაჩვეულებრივი. ჯერ მანამდეც კარგ პირობებში იყო, ჩვენ პირველად არა ვართ ამ ბაღში და ყოველ შემთხვევაში ვცდილობდით, რომ რაც შეიძლება კომფორტი შეგვიქმნა ბავშვებისათვის, მაგრამ ჩვენ უპრეცედენტო მოვლენის წინაშე ვდგევართ. როდესაც ჩვენი თანამემამულე ჰოლანდიაში მცხოვრებმა ამ წუთში გამოაგზავნა ეს არაჩვეულებრივი ტვირთი ბატონი მამუკა თოდრიამ და მის მეუღლეს საქართველოდან მივეს სალმების სიყვარულით, რომ არაჩვეულებრივი საქმე საწარმოებს, რომ მან შექმნა იქ ფონდი, ჰუმანიტარული დახმარების ფონდი სახელად გული საქართველოსათვის. და პირველი არ არის მისი საქართველოს სამტრედიასთან შეხება, ადრეც ჰქონდა მსგავსი ტვირთის გამოგზავნის შემთხვევები, მაგრამ რაღაც გულის ტკენები ჰქონდა. ჩვენ განვაახლეთ მასთან ურთიერთობა, ჩვენი მეგობრების საშუალებით იყო ჩამოგზავნებული, პირადი კონტაქტები ჰქონდა მასთან. ეს არის არაჩვეულებრივად კეთილშობილი ქართველი ხმარი, ბევრია საქართველოდან წასულები, მაგრამ ასეთ კეთილ საქმეს იშვიათად, რომ ადამიანები აკეთებდეს. მე ფირებით ვნახე, როდესაც ისინი თავიანთი ზურგით სამუშაოს, დასაქმებულები არიან, მუშაობენ საკმაოდ სერიოზულ სამსახურებში, სამუშაო საათების შემდეგ. ხო, და შევეკითხე, სხვათაშორის ალბათ ქართველებიც გეხმარებიან მეთქი და იცით რამე, ხო, ქართველები მხოლოდ მწვადზე დაგეპატიჟებიან და მოსახმარებლად არაო, ჰოლანდიელები შემოიკრა და ამ დიდებულ საქმეს აკეთებს. თქვენ ალბათ გააშუქეთ კიდეც და მე ვნახე, რომ თქვენ გააშუქეთეს ამბავი, როგორ შემოვიდა საქართველოში სამტრედიაში ორი დიდი კონტეინერი და ესე გავანაწილეთ ბაღებზე და ამ ბაღს ყველაზე მეტად ხდა ესეთი შესანიშნავი საშუქარი, როგორც ხედავთ, არაჩვეულებრივი საწოლები, სათამაშოები და მომავალშიც ვაგრძელებ ჩვენ ბატონ მამუკასთან ურთიერთობას. მინდა კიდევ ერთხელ სიყვარული მთელი ჩვენი სამტრედიელების სახელით მიულოცო ახალი წელი, წარმატებები უსურო და ვისურვებ, ჩვენ სურვილი გვაქვს ამისი, რომ თვითონ არ გაწყვიტოს ჩვენთან ურთიერთობა და რაც მთავარია, იცი ეს ადამიანი ათხოვს წესიერება, რომ მიზნობრივად მივიდეს თითოეულ ბაღამდე ის დანიშნული ტვირთი, რომელსაც აგზავნის, და მე მგონია ჩვენ ვართ ხელისუფლებაში ის ხალხი, რომელიც მის ამ სურვილს, რა თქმა უნდა, გულწრფელად ნამუსიანად შევასრულებს. ამ ჯგუფის ამზრდელ მასწავლებელი ვარ, მყავს პატარა ასაკის ბავშვები. ძალიან დიდ პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადო იმ ორგანიზაციას, რომელმაც ასეთი დიდი საახალწლო საჩუქარი გამოგვიგზავნა. ჩემი პატარები ისეთი აღფრთოვანებული შეხვდნენ ამ სათამაშოებს, ნეტავ დენახად მათი განწყობა მეორე დღეს, როცა დავლაგდით, რო შემოვიდნენ და გაგიჟნენ ამ სათამაშოებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ჩემი პატარების, ჩემი თანამშრომლების სახელით და პირადად ჩემგანაც მადლობა იმ ორგანიზაციას, ვინც დაგვეხმარა. სხვა ეხლა მეხმარება ძალიან შობაში. საწოლები არის ძალიან პრაქტიკული. ბავშვებს ამონებით ძინავთ, ასე რომ ისეთი რაღაცეები შემოგთავაზე, თუნდაც მანეჟი ამ ასაკში არის ეს ჩვენთვის მარჯვენა ხელი. დიდი სიხარულით და აღფრთოვანებით ხვდებით ასეთ შემოთავაზებებს. ხეთასი მოგვიმატეს. ახალი საწოლები ჰქონდა ჩვენ მიღებული, აქ ახლა უფრო ჯგუფში გაიტანეს ის საწოლები. როცა ის საწოლები შემოგვიტანენ, ჩვენთვის ისიც დიდი სიხარული იყო. გარემოც შეიცვალა და ბავშვებიც სიამოვნებით შეხვდა, მაგრამ ეს საწოლები ზუსტად ამ ასაკს შეეფერება. ხო, და რა ვიცი, სარემონტო სამუშაოებიც ჩატარდა, ასე რომ მადლობის მეტ არც ადგილობრივ ხელმძღვანელობაზე მეთქმის და არც იმ ორგანიზაციაზე, ვინც დაგვეხმარა.